საქართველო ისრაელის ბიზნეს ფორუმი ხვალგაიხსნება. ღონისძიების ფარგლებში საერთაშორისო კომპანიებსა და ბიზნესმენებს საქართველოს საინვესტიციო კლიმატზე დეტალურ ინფორმაციას მიაწვდიან. ფორუმს კნესეთის ვიცესპიკერი დაესწრება, ასევე ჩამოვა 100-მდე ბიზნესმენი ისრაელიდან, რუსეთიდან, ამერიკიდან და ევროპიდან. ამასთან ერთად საქართველოს ესტუმრებიან ებრაული მედიის წარმომადგენლებიც, რომლებიც ქვეყნის ბიზნეს კლიმატის შესახებ ინფორმაციას გააშუქებენ. ფორუმზე ასევე წარმოდგენილი იქნება რუსულენოვანი ბიზნესმენთა დელეგაცია, რომელიც საქართველოში ინვესტიციების ჩადებით არიან დაინტერესებული. Looking to Georgia, more than 30 Israeli companies. Forums დაესწრებიან ბიზნესმენები ისრაელიდან, რომლებსაც სურთ რომ გააკეთონ ბიზნესი საქართველოში და ჩადონ ინვესტიციები. გამართება შეხვედრები, სადაც განვიხილავთ საქართველოს შესაძლებლობებს და არსებულ ბიზნეს გარემოს. პირველად ბიზნეს ფორუმზე ჩამოვლენ რუსულენოვანი ებრაელები ისრაელიდან, ევროპიდან, ამერიკიდან და ჩვენ გვიდავთ თქვა, რომ ეს არის ახალი ეტაპი და ის სლოგანი, რომელსაც ჩვენ მემსახურებით რამოდენიმე წელი, რომ ერების კავშირებიდან ქვეყნების კავშირებამდე, ეს გამოჩნდება მომავალ ორ დღეში. გამართება საქველმოქმედო ვახშამი მარიოტში, სადაც შემოსული თანხები გადაეცემათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს.